ნანა, ნახე თოლიები, ნინო. თოლიები, არა, მერე ჩვენ არ გვიკვირს თოლიები, გვიკვირს თოლიები? ნამდვილი თოლიები ჩვენ ბათუმში იმდენი გვყავს. ნახეთ, ჩვენ ვიმყოფებით ეხლა ძალიან მალებით ჩარლზის კარლ ჩარლზის ხიდს. მოდი ვიმღეროთ ნანა. ზაით მიფრინავენ თოლიები ნეტა, ზღვისკენ მიდიან და ბრუნდებიან ჩვენთან. გოგო, იხვი, მე ისევ შენსკენ გამოვყვები სიყვარულის ზღვას, ვინ ქუჩის ბოლოს. ვაიმე მეშინია. ვაიმე, ვაიმე. ვინ ქუჩის ბოლოს წამოვდინი კლავს. აი, წავედით, წავედით, წავედით. აჭმევენ და იმიტომ. ესე იგი, ყვავიც დავინახე, თოლიაც დავინახე და იხვები. წავედით, წავედით, წავედით. კარლ მეოთხის ხიდზე ვართ, რომელსაც კარლ მეოთხის სახელი ჰქვია, იმიტომ რომ ეს ხიდი კიდევ უფრო გაამრავალფეროვნა და გაალამაზა კარლ მეოთხემ. როგორი სკულპტურებია მთლიანად ხიდზე, აი ყველგან თითქმის ნახეთ ძეგლები. აი შეგიძლიათ რომ დაატკბეთ მრავალფეროვანი საკრავები ნახეთ. ეს არ ვიცი რა ქვია ამ საკრავს, მაგრამ აი ამაზე დაკრული მაქვს, ვიცი. რა ქვია არ ვიცი ოღონდ. ძალიან საინტერესო ხმებს გამოსცემს, ნახე. თითქმის სანამ ხიდი დასრულდება, ალბათ ასეთი სანახაობ არის და ძალიან ბევრი კონცერტის მომსწრენი გავხდებით, მოკლედ და წავედით აბა. სასწაული ხმებია, სასწაული. ეს ხიდი ღამე განათება, მოდი ღამემდე ვიყოთ მაშინ. თუ გავძელით. ანუ შეგვექმნა წარმოდგენა და ნინო, როგორ მოგწონს? ძალიან. მე ისედაც ვიცოდი რომ პრაღა იყო ულამაზესი. ეს ნინო, სხვათა შორის მე ავირჩიე გერმანია, მაგრამ შენ მგინდოდა პრაღა და ამიტომ პატივი ვეცი შენს გადაწყვეტილებას, ჩემო კარგო, და წამოვედით პრაღაში. შემდეგი იყოს გერმანია, კარგი? ნამდვილად დასაფასებელი ყოფილა კარლ მეოთხე, ნახეთ ეს რა ქმნილებები, რა კარგი ხიდია, როგორი მოვლილი, როგორი სკულპტურებით, რა ვიცი. გემით ხომ არ გავისეირნოთ, ნინო? ხო, აი, ეს არის მდინარე ვლტავა. მდინარე ვლტავაზე. აი, შეგვიძლია გავისეირნოთ. Jingle bell, jingle bell, jingle all the way. გოგოებო, ესე იგი, აი ამ ხიდზე უამრავი პატარ-პატარა კონცერტები ვიხილეთ და ისაც ვიმღერეთ და ჩიტო გვრიტოც. ნანა, როგორ მოგეწონა? ძალიან? ნინო, შენ? მოკლედ, მტება ვმღერი უფულოდ. აქაც უფულოდ ვიმღერე. ყველა ფულს აკეთებ ჩემს გარდა. არ ვიცი რა მეშველება, მოკლედ არ ვიცი ნამდვილად. ყველას ვართობ უფულოდ.. მოხარო უშენო სიცოცხლეც არ მინდა სად არის ახალი მარადი სად არის წმინდა ყოჩაღ ყოჩაღ. კარიკატურებს ხატავენ. ეს ორიგინალი ნახატია. რა ღირს ნანა? არაჩვეულებრივებია. რა ღირს? 40 ევრო? და ორიგინალია. ნახე, რა მაგარია. რაში ნინო? რა კარგი კაფეა, ნინო, მოგწონს? რო არ შეგცივდეს. ღია ცის ქვეშ. წავედით. ანუ გავისეირნებთ, ხო, ნინო? რა ვიცი. ნინიკო, მოკლედ მივდივართ ვისეირნოთ. არ, მოკლედ გემით მივემგზავრებით, უნდა დავათვალიეროთ. რაღა უნდა დავათვალიეროთ, ნინო, ნინო, მივცეთ სუმბათას ყავა. შევუკვეთოთ სუმბათას კოფე. ნინო, სუმბათას ყავა უთხრა. გოგო, სუმბა უხარი, სუმბათას ყავა. ვერ გაიგო? ა? აბა წავედით. მე ხო გითხარი სუმბათას ყავა შევუკვეთე მეთქი. არ გვაქვს. არ გვაქვს. ვაიმე რა ლამაზი ხარ ნანა, ესე იგი ჩაის მოყვარული გოგო ხარ შენ. Ještě něco? აი, მართლა რომანტიური გარემო შეიქმნა ჩემო ნანა, ჩემო ნინო. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით პრაღიდან. მოკლედ დავათვალიერეთ ძალიან ბევრი რამე და ბოლოს ნინოს უყვარს, არ უყვარს ნინოს დისკომფორტი, უყვარს კომფორტი და წაგვიყვანა აი გემით გვასეირნებს და ვნახოთ აბა შემდეგი გაჩერება სად იქნება და რას ვნახავთ. დავათვალიეროთ. ინტერიერი, ნინო, ინტერიერი გამოვაჩინო, რას ვლაპარაკობ? ნინო, იცი რა, გემით რომ მოგზაურობ, უნდა ასე ამბობენ, რომ გემით რომ მოგზაურობ, რაღაც სურვილი უნდა ჩაიფიქრო. აბა ჩაიფიქრეთ შემდეგი წელი როგორი იყოს, აბა? არა, არა, სად წავიდე? შემდეგი პაესტკა გვაქვს? არა, პაესტკა რუსული სიტყვა. შემდეგი ტური არის პამუკალეში. სადა? პამუკალე. თურქეთი, მე თურქეთი? მოდი იყოს, მე გერმანია მინდა. მე გერმანია მინდა. ძალიან სიცხეა. მე მინდა გერმანია. სულ ერთია სად? ფრანკფურტი იქნება, დრეზდენი იქნება, თუ სად, ყველაფერი მინდა გერმანიაში. შემდეგ გაჩერება გერმანიაში. შენ ხო დაგიჯერე და პრაღაში იყოს გერმანია, რა მოხდება? კარგი. Circa il neobarocco padiglione palazzo. ულამაზესი მხედველია. მოკლედ არის ძალიან ინტიმური გარემო. ხო? მურკა, სად ხარ? ეს სხვათა შორის ისე იქნეს. არაჩვეულებრივი საღამო გემით გასეირნება მდინარე ვლტავაზე პრაღაში. სასიამოვნო გარემო, სასიამოვნო მეგობრებთან ერთად, ჩემს ნინოსთან და ნანასთან ერთად. მოკლედ სულიერად გავისვენე, რასაც ქვია. მომავალ ახალ წელს, 2025 წელს შევხვდები კიდევ უფრო მეტი ენერგიით, კიდევ უფრო მეტი საქმეებით, მოკლედ, უფრო მეტ კარგ საქმეებს გავაკეთებ, იმიტომ რომ. ძალიან ბევრი ენერგია მივიღე ამ სიტყვით და სიყვარულით. მე ვიმყოფები ჩემს მეგობრებთან ერთად, ჩემს უანგარო მეგობრებთან ერთად, რომლებიც ყველაფერს მირჩევნია, ჩემს უღალატო მეგობრებთან ერთად, რომლებმაც ყველაფერი იციან ამ ქვეყანაზე. რა მიხარია, რა მიჭირს, რა მილხის და მოკლედ მიყვარხართ გოგოებო, მიყვარხართ. აი ჩვენი აბა ჩემი ნანა და ნინო, აი ვისთან ერთად ვარ. ვინც ვიცი რომ არასოდეს მიღალატებენ. ზუსტად ვიცი. აბა, დროებით.